ჩვენი შემდგომი გადაცემა ეძღვნება ლეგენდარულ უშბა შხელდის ტრავერსს, რომელიც 1950 წელს განახორციელეს ქართველმა მთასწმლელებმა და ეს იყო რაღაც არნახული ფაქტი არამარტო ქართულ ალპინიზმის ისტორიაში, არამედ საბჭოთა ალპინიზმის ისტორიაში და საერთოდ მე მგონი მსოფლიო ალპინიზმის ისტორიაში და ეს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ასვლა მოხდა. თავისთავად უშბა მწვერვალი უშბის ტრავერსი და თავისთავად მწვერვალი შხელდის ტრავერსი წარმოადგენენ დამოუკიდებლად ორ ურთულეს ტრავერსს. ორი ურთულესი და დღესაც კი აი მწვერვალების ტრავერსების გავლა ტრავერსის მოხდენა, ესე ტრავერსი მინდათ მოგახსენოთ, რომ ისეთ ხან თასოლებმა ისა ქონდა იციან ეს ტერმინი, მაგრამ ტრავერსი ნიშნავს რამოდენიმე მწვერვალის ერთდროულად გავლას. ასე ვთქვათ, ალპინისტური თვალსაზრისით. და მე მინდა აღნიშნო, რომ აი შხელდის ტრავერსის არის ეს არის ეტალონი, აი მეხუთე B კატეგორიის მარშრუტის ეტალონი. ალპინიში და მეხუთე B კატეგორია საკმაოდ რთულ ასვლებს განეკუთვნება, ძალიან რთულ ასვლებს განეკუთვნება და 11 მწვერვალი შედის შხელდის ტრავერსზე, თავისთავად შხელდის ტრავერსის გავლაც კი მარტო შხელდის ტრავერსზე, ეს ითვლება ძალიან სერიოზულ ასვლად. უშბის ტრავერსიც თავისთავად ძალიან სერიოზული გახლავთ და დღესაც რთულია მისი გავლა და ამ ორი მწვერვალთა ტრავერსის შეერთება და ერთ ტრავერსად ერთ მარშრუტად გავლა, ეს იყო რაღაცა წარმოუდგენელი ამბავი იმ დროისთვის. წარმოუდგენელი ფაქტი. ჩვენ გვაქვს ძალიან ვრცელი კინომასალა აი ამ შესახებ, ქრონიკები აი მასალის შესახებ და ჩვენ მთლიანად გთავაზობთ აი ამ მასალას დღეს. გას ივრისის ტილა. ყველაზე მკაცრი და მიუვალი შხელდა, უცვალავი კლდოვანი კოშკები. ყველაზე პირქუში და მრისხანე, სადა ზიდული უმბერაზი უშბა. საბჭოთა მთამსვლელებს ოცნებად ჰქონდათ გარეული, ერთ იერიში, ერთ ბაშად დაეპყროთ შხელდა უშბის 11 მწვერვალი. დაიწყვანეთ სოფელ უშბანარიდან, ხებისაკენ დაიძრა ქართველ მთამსვლელთა ჯგუფი, მსოფლიო ალპინიზმის ისტორიაში არ გაგონილ უძნელესი ტრავერსის ჩასატარებლად. საქართველო მთამსვლელთა ქვეყანაა, აქ ჩაეყარა საფუძველი საბჭოთა ალპინიზმს. მოიერიშეთ ჯგუფში შედიან ცნობილი მთამსვლელები: ივანე მარი, ბექნუ ხერგიანი, გოჯი ზურებიანი, კიკიკო ჩართულანი, მაქსიმე ბარდიანი. მთამსვლელები შეუდგნენ აღმართ, მიდიან დინჯად, აუჩქარებლად. შეთყვით შევეხო აი ამ შხელდა უშბის ტრავერსის გუნდის შემადგენლობას, იმიტომ რომ ეს მთასვლელები იმ პერიოდშიც და საერთოდ ქართულ ალპინიზმში დარჩნენ როგორც ლეგენდარული მთასვლელები, მათი სახელები დღეს არა უხრის ასოები და ჩატრული ქართული ალპინიზმის ისტორიაში და მე მინდა შევეხო ორი სიტყვით აი ამ მთასვლელებს და ამ შემადგენლობას. გუნდის ხელმძღვანელი გახდათ ცნობილი მეცნიერი და საზოგადო მოღვაწე, რა თქმა უნდა ძალიან ცნობილი მთასვლელი კაკო მარი და გუნდის შემადგენლობაში შედიოდნენ ბექნუ ხერგიანი, გოჯი ზურებიანი, ჩიჩიკო ჩართოლანი და მაქსიმე გვარლიანი. ეს სულ ყველა მთასველები, აი ცალცალკე გარდა ამ ტრავერსისა,
მათ შესრულებული ქონათ ურთულესი მარშრუტები უშბაზეც და საერთოდ ცენტრალურ კავკასიონზე ერთული მარშრუტები და ისინი ითვლებიან სამართლიანად, სავსებით სამართლიანად ითვლებიან აი ლეგენდებად, ქართული ალპინიზმის ლეგენდებად. Და რაც შეეხება აი ამ ტრავერსს, ნუ ამ ტრავერსს, ეს ტრავერსი იყო დაგვირგვინება, მოიხვეთ იმის რომ ტრავერსის შემდგომ მათ კიდევ ბევრი ასლები მოახდინეს, მაგრამ აი ეს ტრავერსი იყო ტრავერსი საოცრება და სწორედ აი ამ თასრულების ისტორიაში, ვინც ახლა მე ჩამოთვალე ამ ხუთივე თასრულების ისტორიაში, ეს იყო რაღაც განსაკუთრებული ასვლა და შეიძლება ითქვას, რომ ამაზე რთული ასვლის გაკეთება იმ პერიოდში თითქმის წარმოუდგენელი იყო. არ მგონია მე, რომ 1950 წელს ამაზე რთული ტექნიკოს რთული ასვლები შეუძლებელი იყო სამე მომხდარიყო. დასრულდა ალპიური ზონა და შევიდნენ მარადი ყინულების სამყაროში. Сагамос моерисет сусма Shheldis дирши дадга карали. Адриан Ериши первого схалда наставлять ворвал земья. Thank you.
სერვალი პირველი სიხარული პირველი გამარჯვება მეტაური ივანე მარი მამაცურად მიიწევს წინ შელდას მეორე დასავლეთ მწვერვალისაკენ. აჰა, ეს მწვერვალი დაპყრობილია. გადავახეთ შელდას მესამე. დასავლეთ მწვერვალი და დაეშნენ ძირს. გადაცელეს ხუთი ხერხის მაგვარი მწვერვალი და ექვს აგვისტოს არისტოვის პიკის ციცაბო კედელს შეეჯიდეს. კლდეებს შეზრდილი ბეწვხარგიანი მიუწვის ჯგუფს. ლავს გამარჯვება, ლავს სიხარული. დაეშნენ დაბლა და შელდის ცენტრალური კონკური ძირში დაბანაკდნენ. განთიადისას უერთხას ისე შეიცვალა ამინდი, რომ წინსვლა შეუძლებელი გახდა. ღამით ამინდი კიდევ უფრო გაუარესდა. მოვარდა საშინელი ხრაბალიანი ქარიშხალი. ოთხი ზედაღამე მძინვარებდა ქარიშხალი. ოთხ ზედაღამეს ებრძოდნენ ვაჟკაცები ბუნების კითიო. მეხუთე დღეს როგორც იქნა გამიდარა. ციცაბო კედელი. საკრული მუხმაგარი ჭიჭიკო ჩართოლანი კლდის ძარში აჭედებს რკინის პალოს. გზას უკახავს მეგობრებს.